მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით, წინასწარ მქონდა წინა ვიდეოები ჩაწერილი და ჩამოვედით, დასვენებულად ვიყავით ერთი კვირა ანტალიაში და დასვენებულები ჩამოვედით, ეხლა შევუდგებთ ისევ ჩვენ საქმეს. მოკლედ დღეს ვარ CS:GO skins-ზე, დაალაიქეთ თუ დაუცოთ, არხი გამოიწერეთ. პრომო კოდი საიძ არის 0 და როდესაც ჩემ პრომო კოდს გამოიყენებთ, ჩემ სასწავლო პრომო კოდს მიიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას და 10% დაგერიცხებათ ნებისმიერ დებოზიტზე და 50 ცენტს გავჩქობთ მისწრებად იქნებით საიძე. რატოა ჩემი პრომო კოდი ჯადოსნური, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ სანამ წასული ვიყავი, ერთი კვირით ორი სკინი გათამაშდა. იქ რო ვიყავი, ერთი სკინი დაგიმატეთ, რთული იყო სხვათა შორის თურქეთიდან ვერ ვამატებდი სკინებს, აპგრეიდი არა აქვს. და წეღან სანამ ეხა ვიდეოს გადაღებას დავიწყებდი, კიდევ ერთი სკინი დაგიმატე, იმიტომ რომ ორი სკინი გათამაშდა. ეს გათამაშდა 27-ში, რო ჩავედი მეორე დღეს და ეს გათამაშდა გუშინ წინ. ხო, თან ეს ახალი დამატებულია 350 დოლარი, 705-იანი გათამაშდა, 400-იანი ჯერ არ გათამაშებულა, თან ორი ცეცხლი უკიდია, 591-იანი დაგიმატეთ 5 დოლარს და 362-იანი დაგიმატეთ 3 დოლარს, ასე რომ გისურვებთ წარმატებებს. ასევე ამ ვიდეოშივე გავათამაშებ ერთ-ერთ 65 დოლარიან ვაუჩერს, რომელიც შეგიძლიათ მერე გამოიყენოთ და 65 დოლარი გექნებათ ბალანსზე. უბრალოდ ამ ვიდეოში საჭიროა რომ ერთი კომენტარი დაწეროთ ნებისმიერი და მიიღებთ ავტომატურად გათამაშებას ვაუჩერის გათამაშებაში მონაწილეობას. უბრალოდ ერთი კომენტარი დაწეროთ, მეტი არ ჩაგეთვალოთ მაინც და ყველა არ ეწოლათ ფეიქ აკაუნტები და რაღაცები, იმიტომ რომ ყველაფერს გამოვაშკარებ, იმიტომ რომ ძალიან ძლიერ ვერ მაქვს საკითხში, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ, ვინც მიიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას ვაუჩერის, ასევე გისურვებთ წარმატებებს, ვინც იღებთ ამ სკინების გათამაშებაში მონაწილეობას და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ვილაპარაკე, 5000 დოლარი გვაქვს დღეს დეპოზიტზე და ვნახოთ დღეს რა გამოგვიდება. ყველაფერს მოვედებით, იმიტომ რომ დიდი ბალანსი გვაქვს. წინა ვიდეოებში გეხმახსოვრებათ, მოვიგეთ. კარგი, აქ რაღაცა მაიმუნიო რა, try to find hidden case in the banner-ო. აჰა, ეს ხანჯალი ავიღოთ უნდა და რაღაცა უნდა რა. აჰა, თოკი გავჭერით, ჩამოვარ და გავხსენეთ. სამი ცალი ამაზე 192 დოლარი ღირს და მოდი გავხსნათ. ლორი რა ღირს? 400 დოლარი. 600 დოლარი. ერთი შანსის მიცეთ, აბა. ეს წესი ძველი არის, თუ გაიხარისხებ. ბატონო, ეს შევინახოთ. კარგი, ეხლა მოდი გავხსნათ Casey Ferrer, აი ესე რო იწერება. რომელიც ჯესტერზე გაიხსნება აუცილებლად სამი ცალი, ვნახოთ რას იზავს. პირველ დღეზე როგორც ხედავთ, არაფერი არ ქნა. ერთი შანსიც მიცეთ და მე ამის მერე მეორეც თუ კიდე არაფერი არ ქნა. კი ბატონო, ერთ შანსსაც იმსახურებს, იმიტომ რომ კაი кейსია თუ დააგდო რამე. პრინსტრემიდანაც გადავიდა, საინტერესოა. ანუ რაღაცა ახლოვდება. ანუ ერთიც უნდა გახსნაო. გითხარით? ანუ რაღაცა ახლოვდება და კი მოახლოვდა აგერ და ეხლა თუ დააგდო ერთი Black Pearl-ი, კი ავედით ეგრევე. ნინი? რაღაცა უნდა დატოვა. კაი, აღარ გვინდა ეს მეტი, არ გვიგდებს ეს არაფერს. ეხლა მოდი ჩემი საყვარელი кейსები ნელ-ნელა მივახსნათ. აგერ სამი ცალი. ახაც ერთი Black Pearl დავიგდე, ჯიგარო. არ გადახვიდე იქით. თუ კაი ხარისხად ძვირი ღირს. კაია, გაიაფებულა. უფრო ძვირი ღირდა 560 ღირდა 40 დოლარი გაიაფდა სადღაც. კაი, როიალი ძალიან მიყვარს და მოდი როიალი მივახსნათ სამი ცალი. მოდი გავხსნათ secret case სამი ცალი. რამდენი გვაქვს ბავშვი? 2200-ზე კი ჩამოსულვართ. კაი ხარისხი, GG. არც ერთი არ არის კაი ხარისხი, ანუ ან GG. მოდი ეს case-იც გავხსნათ. 398 დოლარი, მაგრამ პროფიტში ვართ, პატარა პროფიტში ვართ ძალიან. კარგი, მედიავალი. ცუდია ძალიან. ძალიან მინუსში გაგვიყვანა ამან. ეს ჯობდა არც გავიხსნა. კარგი, მოდი ახლა ერთი case battle გავაკეთოთ. ჩვენი საყვარელი საქმიანობაა, როგორც იცით, და დავიწყოთ. რამდენი გვაქვს ვაფშე ბალანსი? 1300 დოლარი გვაქვს. მოდი სულ გავაკეთოთ მაგის battle. ფევერი რა ღირს? მაგრამ მაინც იმაში უნდა ჩავსარ, არ მნიშვნელობა. კარგი, მოდი დავიწყოთ აქედან. ესე. მოდი ჩავსვათ ფევერი, ოღონდ ჯესტერს კი. და მოდი ჩავსვათ რა ჩავსვათ? ესეც და არა. ეს და ეს მოგდის? კი ბატონო. всё, მშვენიერია, 10 case. Underdog-ი 2-2-ზე private წავიდა, უნდა წავაგოთ. ესე და რას გვარდა რა. წაგებაზე გვინდა. დავაი. ანუ აქეთ გვინდა რომ დაყაროს ახლა. მოიც რა ვთქვი კაცო, ჩემთან უნდა დაყაროს რა აქეთ. ჩემთან უნდა დაყაროს, შემეშალა ახლა ცოტა გათიშულია, იმიტომ სამ ცოტა ხანი მეძინა. აი ახლა უკვე უნდა დაიწყო ნელ-ნელა დაყარები. ნუ ნაკეთ არა აქეთ. აი აბა 400 დოლარს ვაგებთ უკვე აქეთ დააგრე რამე. აჰა, ეს ახალზათანია. მშვენიერი. აი, ფევერსაც დაიმა. რაღაცა არ გვაქვს კაი დროპები, ხო? აუ რა დავაგდეთ. არა, კაი ხარისხი მშვენიერი. მოვიგეთ წესით. რამდენი წამოვიღე? 2000 დოლარი. რამდენი დავიწყე 1300-ით? მაინც არაა ცუდი, ხო? არაა ცუდი. მოიცა კაცო, რა ვქენი? ხო, აი რაღაცა ცუდად ვაკეთებდი. Underdog-ზე ხომ მქონდა? და მე ხო აქეთაა ეს? ანუ მე მოვიგე აგერ მეტი მაქვს. ამა Underdog-ი მოვნიშნე ვაფშე? Underdog. გათიშული ვარ ხალხო თუ რა ხდება მითხარით? აა რა სულელი უნდა წამეგო ბიჭო და მე მოვიგე. ხო ნუ გათიშული ვარ ხალხო და დაიკიდეთ რა. ცოტა მითიშული ვარ და მაგიტო მოხდა ეს ყველაფერი. კაი, case battle-ში 27000 პოინტი გვაქვს. აგერ ეს ავიღოთ. 81 დოლარი გვაქვს და შეგვიძლია ჩვენ ქამი, ანუ 10000-ზე გინდათ ეხა ავარდე, ცოტა შანსი შეიძლება მაგის იყოს, მაგრამ ნუ არის ვარიანტი. მაცადეთ ერთი წამით. და ჩვენ რო თავარდები მე 10 000-ზე. კაი, მოდი გავსვათ ეს. აუ, რა ცუდია რომ ფულს ვეღარ უმატებ. კაი, და მოდი რამე 11-იანიც გავხსნათ. აი ეს. წავედით აპგრეიდში. ეს მინდა 1.2x-ში, აი ესე. So. კარგი, ეხა შემდეგი არის ესეთი ვარიანტი. ეს ყველა და ეს უნდა დავარდეს 2x-ში. მარცხნე. არა, ესეც მარჯვნივ დააგდო, ხო? მაგრამ აი ხა არის ყველაზე საინტერესო. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს 2300 დოლარი, რომელიც მინდა რომ 10000-ში დავაპგრეიდო. ხო, ცოტა წარმოუდგენელი ციფრია, მაგრამ რო დავაგდოთ 20%-ში, ანუ ეხა ნახეთ რა ხდება. ეს თუ ძალიან სწრაფად დატრიალდა, მოვიგეთ და იქნება პანიკა. მაგრამ თუ წავაგეთ, ეგეც არაფერი არა, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ყველაფრის მოხდვა. ცოტა უფრო სწრაფად უნდა დატრიალებულიყო. ცოტა უფრო სწრაფად. ეგ არაფერი. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. გათამაშებაში როგორც ხედავთ, ორი სკინი დაიმატა ახალი. ეს რო დავამატე კომენტარებში კი გიწერდით, შეიძლება ბევრმა არ ნახეთ, მაგრამ კი ყავს ბევრი მომხმარებელი უკვე. მაინც კაია. ხო, ერთი ვიდეოს კონტექსტში დამოვიწყე, დამეწერა რომ ერთი გათამაშდა მეთქი ახალი დავამატეთ ხო, მაგრამ ორში დავწერე. ახალი კიდე ერთ დავამატე წეღან 3 დოლარზე, 5 დოლარზე, 3 დოლარზე. 5 დოლარს თუ დაადობოს და 13-ში მიღებთ მონაწილეობას. თანხებს კი ხედავთ რა ღერს ეს სკინები. ასევე ამ ვიდეოს გათამაშებაში გვაქვს ვაუჩერის გათამაშება და ეს gift card-ის 65 დოლარიანის და მოკლედ ერთი კომენტარი უბრალოდ უნდა დაწეროთ ამ ვიდეოზე და შემდეგ ვიდეოში გავათამაშებ უკვე გამოვავლენ რენდომის პრინციპით ერთ გამარჯვებულს და გადავცემ 65 დოლარიან ვაუჩერს. დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომ ცოტა დიდი ვიდეო გამოვიდა, მაგრამ მშვენიერი. კარგად, პაკა.